სტრასბურგის სასამართლო დღეს ამიერაბიშვილთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და როგორ შეიძლება შემდგომ ამანი მოხდეს არც მე მგონია რომ ჩვენი სასამართლო მით უმეტეს ამ შემთხვევებთან დაკავშირებით მოქმედებს ზედმიწევნით ასე ვთქვათ სამართლებრივად სამსამართლო საქმეებში მე ვერ ჩავერევი მაგრამ მე მგონია რომ თუ რაიმე ხარვეზია შეიძლება ტექნიკური ხარვეზი იყოს თუ იქნება მე მგონია არც მე და საზოგადოების უდიდეს ნაწილს ეჭვიარეპარება რომ ერთ-ერთი არქიტექტორი იმ დანაშაულებრივი სისტემისა რომელიც არსებობდა იყო მერაბიშვილი თუმცა თეატრალურიანმა განაცხადა რომ განათლების შემთხვევაში ვანო მერაბიშვილი აუცილებლად მოიხდის იმ სასჯელს გითხარით სამართლებრივი საკითხები და სასამართლოს გადაწყვეტილებების თაობაზე მე კომენტარებს არ გავაკეთებ, მაგრამ მე გითხარით საზოგადოების განწყობა და მათ შორის ჩემი პირადი. ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მინდა შეგეკითხოთ, სავარაუდოდ სექტემბერში ან ოქტომბერში გაიმართება და პლუს დააკვირდება გადაწყვეტილებების მიღებისას გაითვალისწინებენ შიდა პოლიტიკურ და შიდა პროცესებს. როგორ ფიქრობთ? საერთოდ მოხდება მიმდინარე წელს ვიზა ლიბერალიზაცია. ზეგი მე მგონია რომ თუ ადამიანს სიმართლის გაგება უნდა და ობიექტურად უნდა ვითარება შეხედოს საკმარისია ნახოს ევრონიუსი ან წაიკითხოს ზოგიერთი ევროპული საიტები. ეხლა თუ ამას არც ერთი არ კითხულობს, აი პოლიტიკოსი მე რაშიც მე ეჭვმეპარება ზოგი კითხულობს, მაგრამ შავზე ამბობს თეთრიაო, ყველა ნათლად დაინახავს, მათ შორის მოუწოდებ მედიის წარმომადგენლებსაც, რომ ჩაიხედონ, მე არ მოუწოდებ, რომ ჩაიხედონ უფრო ღრმად და ანალიტიკური სტატიები წაიკითხონ. ჩვეულებრივი ინფორმაცია წაიკითხონ. ყველასთვის ნათელია. ევროკავშირში არის ძალიან სერიოზული მიგრაციული კრიზისი. დღეს მიმდინარეობს ძიება იმ მექანიზმებისა, რომლებიც თავისუფალი მიმოსვლის პირობებში მისცემს შესაძლებლობას ევროკავშირს და ევროკავშირში გაერთიანებულ ქვეყნებს უფრო მკაცრი მექანიზმები დააწესონ ამ პირობებში, ლიბერალური სავიზო რეჟიმის პირობებში გარკვეული კონტროლისათვის. აი მექანიზმების შემუშავება, ამაზე მსჯელობა ბუნებრივად იწვევს დღეს რომ რეფერენდუმი ჩაატაროთ ევროპის ქვეყნებში უდიდესი უმრავლესობა, უბრალოდ უმრავლესობა კი არა მოსახლეობისა, იქნება წინააღმდეგი თავისუფალი მიმოსვლის. ასე რომ აი ეს მექანიზმები ვიდრე არ შემუშავდება, ამ კონტექსტზეა დამოკიდებული. ჩვენ ხომ არ ვიღებთ ამ გადაწყვეტილებას. არავითარი კავშირი ამას შიდა პროცესებთან არ აქვს. დღეს ივანიშვილი მედიასთან შეხვედრას ვიცით რომ სექტემბრიდან უკვე მოსახლეობასთან იკეგმება ბატონი ბიძინა შეხვედრები. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ან რა შეიძლება ქართულ ოპოზიციას ისევ ბატონი ბიძინას გამოყენება? რას ნიშნავს დაჭირდა? ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოს ისეთივე მოქალაქე, როგორც ნებისმიერი სხვა. ამავე დროს უფრო ძალიან მაღალი ავტორიტეტის მქონე მოქალაქე საზოგადოებაში. აი ამ ფაქტორის გამოყენება ისე რატომ? კიდევ თქვენ ლაპარაკობთ გამოყენებაზე და მე ვლაპარაკობ ივანიშვილზე რა, ესე იგი ივანიშვილს აქვს ეს საზოგადოების ნდობა. ანუ მას აქვს შესაბამისად გარკვეული ვალდებულებაც ამ ნდობის გამო. ეს ასე არ არის საზოგადოებრივი გენდობა, შენ გარკვეული ვალდებულებაც გააქვს. ეს განაპირობებს მის აქტიურ ჩარევას, ის ასე ხედავს პროცესებს. მეც არ ვარ შორს იმ პოზიციებიდან, რასაც ის აფიქსირებს. მეც დაახლოებით ასე ხედავ ამ პროცესებს. ოღონ რასაკვირველია, მისი ავტორიტეტი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე ბევრი სხვა მოქალაქისა და პოლიტიკოსისა, შესაბამისად საზოგადოება ინტერესით ელოდება მის დამოკიდებულებებს, მის ჩართვას ამ პროცესებში, მის შეხედულებებს და შესაბამისად ამ თავისი ვალდებულების შესაბამისად ბატონი ბიძინა ივანიშვილიც იქცევა აქტიურად. ეს მას აქვს პრეფერენციები, როგორც ალბათ თქვენ ყველას, გაქვთ თქვენი პოლიტიკური არჩევანები, მასაც აქვს ამის უფლებაც და ბუნებრივად აქვს ეს მას იგი უკავშირდება მის მიერ განხორციელებულ ნამდვილად მის მიერ არა, ну რა თქმა უნდა ეს ქართული ხალხის მიერ იყო განხორციელებული ამ რეჟიმის დასასრული, მაგრამ ეს იყო ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით. შესაბამისად მას აქვს ძალიან მაღალი ავტორიტეტი როგორც საზოგადოებაში, ასევე იმ პოლიტიკურ გუნდში. და ცხადია რომ ის თავს გრძნობს, ასე ვთქვათ, ვალდებულად და პასუხისმგებლად საზოგადოების წინაშე. აი ეს განაპირობებს მის ჩართულობას.
ამ დღეებში გავუსწრებდა კადრები ის თეატრის ცხოვრების ამსახველი. როგორ ფიქრობთ, წინა საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით, რაც უფრო მიუახლოვდებთ არჩევნებს, მეტად უფრო გახშირდება თუ არა კადრების, ან თუნდაც ციხის კადრების გავრცელება. და რა უნდა რომელიც ციხის კადრების გავრცელება. ბატონო? რომელიც ციხის კადრების გავრცელება. აი, ციხის კადრები რაც იყო წინაზეც. ესე იგი, პროვოკატორები სავსეა საქართველოში. ამ პროვოკატორების, ასე ვთქვათ, ცენტრი არის ნაციონალური მოძრაობა. ამ კადრების გავრცელება ხელს აძლევს ხელისუფლების მოწინააღმდეგეებს. რაც შეეხება ამ კადრების გავრცელების გამოძიებას, მე ამაში კომპეტენტური არა ვარ, მაგრამ სრულად ვენდობი მაგალითად FBI-ს, ამერიკის ესე იგი ფედერალური საგამოძიებო ბიუროს წარმომადგენელს, რომელმაც განაცხადა, რომ ეს პრაქტიკულად თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკულად თითქმის წარმოუდგენელია, რომ ასეთი რამ იყოს გამოძიებულიო და მით უმეტეს კი შეიძლება ეს, მაგრამ ძალიან რთულიაო. რა ვიცი, გონია რომ ეს მართლაც რთულია, თუმცა ხელისუფლებამ მე მგონია რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის სამართალდამცავ ორგანოებმა რომ ეს იქნას გამოძიება. ასეთ პროვოკაციებს და სხვა ტიპის პროვოკაციებს რა თქმა უნდა გაიმეორებს აი ეს ჯგუფი, რომელზეც მე მქონდა საუბარი, მაგრამ ჩვენი ამოცანაა რომ ერთი მხრივ ხელისუფლებამ იმოქმედოს, ხოლო მეორე მხრივ საზოგადოებამ და მათ შორის ოცნების მხარდამჭერებმა თავშეკავებულად იმოქმედონ და არ გასცენ პასუხი ამ პროვოკაციებს.